მოგესალმებით, მეგობრებო, ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ამ კონგრესში მონაწილეობის მიღება. Ჩვენთვის ძალიან დიდი პატივია ამ კონგრესში მონაწილეობის მიღება. ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხატო ორგანიზატორებს, ნამდვილად ორგანიზების თვალსაზრისით. უმაღლეს დონეზე არის მომზადებული ეს შეხვედრა, უბრალოდ მეც შეგახსენებთ, რომ თქვენი აქტიურობა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მე ველოდები არა პასიურ, ცოტა ჩუმ სოციალისტებს, არამედ ისეთებს, რომლებიც როცა საჭიროა ხელსაც დააბრახუნებენ, როცა საჭიროა წავლენ ძალიან სერიოზული და ძლიერი აქტორების წინააღმდეგ. მოდით მე ჩემს აი ამ აცუთიან მოხსენებას შევეცდები, რომ ძალიან რაციონალურად გამომიყენო. პირველ ნაწილში მე სწორედ აი ამ დასაქმების საკითხებზე ვისაუბრებთ. მე მქონდა პატივი, რომ ახალგაზრდა სოციალისტებთან ერთად სამუშაო ჯგუფში მე მსჯელ ამ საკითხთან დაკავშირებით და შემდეგ ზოგად ტენდენციებსაც შევეხები. მოდით დავიწყოთ. მე ვარ ადამიანი, წარმოვაქენ ადამიანთა იმ ჯგუფს, რომელიც ემხრობა, იბრძვის, რომელიც ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ საქართველოში ჩამოყალიბდეს არა კაპიტალზე, მოგებაზე, ბიზნესზე, გაბატონებული ჯგუფის კიდევ უფრო მეტ განვითარებაზე ორიენტირებული ეკონომიკა, არამედ ჩამოყალიბდეს სოლიდარული საზოგადოება, სადაც ყველამ მიაღწევს განვითარების შესაბამის დონეს და რაც მთავარია, ესეთი საზოგადოება მიიღწევა ერთადერთ შემთხვევაში, თუ ჩვენ მივიღებთ ცოდნის საზოგადოებას. შესაბამისად, დასაქმების პრობლემაში, ახალგაზრდობის დასაქმების პრობლემაში, ყველაზე მთავარია, რომ ჩვენ წინ წამოვწიოთ, შევიყვანოთ შუა ველზე, ბრძოლის ველზე, დავატენოთ უნივერსიტეტები და სხვა საგანმანათლებლო დაწესებულებები. აუცილებელია ის, რომ უნივერსიტეტში ვე დაიწყოს სამუშაო პროცესი. ეს არის მარტივი ევროპული გამოცდილება, არაფერ ახალ ველოსიპედს მე არ ვიგონებ და ჩვენ არ ვიგონებთ ამ ახალ ველოსიპედს. დღეს ევროპული უნივერსიტეტები დაფიცვნებული არა მხოლოდ ცოდნის გადაცემის პროცესზე, არამედ ევროპული უნივერსიტეტები მოწოდებული არიან იმისთვის, რომ განავითარონ კვლევითი საქმიანობაც. რატომ? იმიტომ რომ კვლევით საქმიანობაში ჩართვით ახალგაზრდებს ეძლევა საშუალება პირველადი პრაქტიკული მონაცემები მიიღონ და შემდეგ უფრო მომზადებულები, უფრო ძლიერები გავიდნენ შრომის ბაზარზე და იქ მოიპოვონ და დაიმკვიდრონ ადგილი. აქ თქვენს კონცეფციაში შესანიშნავად არის გამოყოფილი შრომის ბაზრის კვლევის საკითხები. და აქ გამოსვლელები საუბრობდნენ, რომ აი შრომის ბაზარს უნდა შეუსაბამოთ ჩვენ მოთხოვნები და ასე შემდეგ. გასაგებია, მაგრამ მოდით ვთქვათ კიდევ უფრო ფუნდამენტური საკითხი. ნუ ვისაუბრებთ ჩვენ მხოლოდ მიზეზზე. კერ შედეგზე, ვისაუბროთ მიზეზზე. შრომის ბაზარი დღეს არის სრულიად თავისუფალი. თავისუფალი ცუდი სიტყვა, თვითნებური, ვოლუნტარისტული, მასზე გავლენას არავინ არ ახდენს, თვითონ განსაზღვრავს წესებს. აუცილებელია ამ შრომის ბაზრის დარეგულირება ისევ სამეცნიერო კვლევითი პროცესის. სახელმწიფო შრომის ბაზარს და ეკონომიკას ზოგადად აუცილებლად უნდა განუსაზღვროს პრიორიტეტები და ეს პრიორიტეტები თუ იქნება კარგად განსაზღვრული სამეცნიერო ცოდნაზე დაფუძნებით და თუ განათლების სისტემაც იქნება მოწოდების სიმაღლეზე, აუცილებლად მოხერხდება აი ამ შრომის პრობლემების, ახალგაზრდული შრომის პრობლემების დარეგულირება. და მოდით ვთქვათ, მთავარი რა ეს არის ჩემი აზრით, ცოდნის საზოგადოება არის მთავარი გამოსავალი იმისგან, რომ ჩვენ დავძლიოთ ეს უმშრევრობა აი ამ ბაზრის ცოდნით და სახელმწიფოს მხრიდან დარეგულირებით. მაგრამ მოდით გადავდეთ ზოგად საკითხებს. ეს შრომის პრობლემები მოდის საერთო სახელმწიფოებრივი მდგომარეობიდან. მოდი დავაკვირდეთ დღეს ჩვენს ქვეყანაში რა ხდება. მიუხედავად რაღაცა საარჩევნო ცვლილებისა, რომელიც ნამდვილად მისასალმებელია, მიუხედავად იმისა, რომ არაჩვეულებრივად დაიწყო მუშაობა შრომის, ჯანმრთელობის და სოციალური ზრუნველყოფის სამინისტროს რიგი მიმართულებები, ჩვენს ქვეყანაში, ჩვენი ქვეყანა ძალიან სერიოზული გამოწვევების წინაშე დგას. მოდი დავაკვირდეთ იგივე განათლების სისტემას. ჩვენ საუბრობთ განათლების სისტემის ხარისხზე, კვლევის წარმოებაზე, მაგრამ ის არის ხელი უცდომელი ჩვენი მოქალაქეებისთვის. შეიძლება ვიღაცა მიპასუხოს, რომ აი გამოცდას ჩააბარებს და მოხვდება უნივერსიტეტში, მაგრამ შემდეგ აი ამ სტუდენტების, ამ ადამიანების კეთილდღეობა, სოციალური მდგომარეობა საერთოდ არ არის უზრუნველყოფილი, ისინი უპასუხისმგებლოდ არიან მიტოვებულები. მათზე საჭიროა ზრუნვა, რომ იმ ადამიანებმა მოახდინონ ჩამოყალიბება იმგვარ პერსონებად, რომ შემდეგ დაიკავონ შესაბამისი როლი შრომით ურთიერთობებში. დავაკვირდეთ ჯანდაცვის სისტემას. კიდევ ერთხელ ვამბობ, მიუხედავად ცვლილებისა, გასულ ზაფხულს დაახლოებით 20 საავადმყოფო გაიფიცა.
Rato, imitoro, sadazgo kompania, romelic asseve orientirebulia mkholod pirat bugebadze, argazcebs shesabamis gadasakhadebs, shesabamsad arafinansebs jandatsvis sektors, da uamravi ekimi rcheba khelpasis gareshe, uamravi adamiani ki jantelobis momsakhureobis gareshe, anu adamianebi ჯანმრთელობის უფლება, სიცოცხლის უფლება დღეს ჩვენს ქვეყანაში მაინც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას. აი შრომის ურთიერთობები ამ პროკავშირების წარმომადგენლებიც გამოვიდნენ არაჩვეულებრივი და საინტერესო აქცენტები გააკეთეთ, მაგრამ შრომის კოდექსი არ შეცვლილა არსობრივად. მისი ძირითადი შინაარსი, ძირითადი საკითხები არის უცვლელი. შრომის ინსპექცია არ არსებობს. შრომითი კოდექსი არის ისე ორგანიზებული, რომ დასაქმებელს ეძლევა შესაძლებლობა, რაც შეიძლება ცოტა ადამიანი აიყვანოს სამსახურში და მათ დიდი სამუშაო შეასრულოს. აი აქედან მოდის სწორედ აი ეს დაუსაქმებლობის პრობლემაც ძალიან ხშირ შემთხვევაში. შრომის უსაფრთხოების საკითხებზე ვისაუბროთ. გასულ ზაფხულს და სულ რამდენიმე კვირის წინ გარდაიცვალა 4 მაღაროელი, ერთი რამდენიმე კვირის წინ კიდევ დაემატა. იმის გამო რომ არც ერთ მაღაროში, იმისთვის რომ ინდუსტრიულმა ჯგუფმა, ერთ-ერთი დეპუტატის ინდუსტრიულმა ჯგუფმა, რომელიც არის მარშალის კუნძულებზე დარეგისტრირებული, ნახოს მაქსიმალური მოგება. სწორედ იმ დეპუტატმა ჩააგდო და ის დეპუტატი მუშაობდა ამ შრომის კოდექსის წინააღმდეგ. დავაკვირდეთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვან ეკოლოგიური პასუხისმგებლობის თემას. ახალგაზრდა სოციალისტებთან და სტუმრობის დროს მე ვთქვი, რომ თანამედროვე მემარცხენეობა არ არსებობს ეკოლოგიური პასუხისმგებლობით გამგირობებული პოლიტიკების გარეშე. დღეს იმისთვის, რომ ტრანსელექტრიკა გამომუშავებული ელექტროენერგიის 91% გაიტანოს თურქეთში, ამით ნახოს ისე გრანდიოზული, თავისი გრანდიოზული კაპიტალ დაბანდებიდან ამოიღოს კიდევ უფრო მეტი მოგება, ამისთვის 184 ოჯახი უნდა გადასახლდეს და ათასობით წითელ ნუსხაში შეტანილი ხე უნდა განადგურდეს, სოციალური და ეკოლოგიური გარემო უნდა შეიცვალოს და ასე შემდეგ. ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი პრობლემა და აქ არსებობს ერთადერთი პასუხი, ერთადერთი გამოხმაურება. ჩვენ ვართ ლიბერტარიანული, ან ულტრაკონსერვატული პოლიტიკის დღის წესრიგში. ეს დღის წესრიგი უნდა შეიცვალოს. ამ ლიბერტარიანებს, ამ ულტრაკონსერვატორებს ჩვენ უნდა შევაცხოთ თავი ერთ-ერთი ძლიერი მემარცხენე ლოზუნგი გასული საუკუნის ესპანეთში. ნო პასარან, არ გაუვათ, არ გამოუვათ, არ ეგების. საქართველო უნდა განიცადოს მემარცხენე მიმართულებით. ეს პატივცემ ის ფონს ფრიდრიხ ებერტს ყავდა გადასარევი მოწამე, რომელიც ჩემთვის არის მემარცხენე პოლიტიკოსის იდეალი. ეს გახლავთ კურტ შუმახერი, გერმანიის სოციალ-დემოკრატიული პარტიის აღმდგენი მეორე მსოფლიო ომის შემდეგ. და მაშინ კურტ შუმახერმა თქვა უნიკალური ფრაზა, რომელიც არის აბსოლუტური ჭეშმარიტება ჩემი აზრით და შედავება არ შეიძლება. მან თქვა, რომ დემოკრატია არ არსებობს, დემოკრატია ვერ ცოცხლობს, დემოკრატია ითხოვს სოციალისტს და სოციალიზმისთვისაც აუცილებელია დემოკრატია. დემოკრატია სოციალიზმის გარეშე, ეს არის ავტორიტარიზმი, ელიტების მართველობა, პლუტოკრატია, ხოლო სოციალიზმი დემოკრატიის გარეშე არის ბოლშევიზმი. ასე რომ მე დარწმუნებული ვარ, ჩვენ წავალთ წინ და შექმნით დემოკრატიას, რომელსაც ექნება სოციალისტური შინაარსი და რამდენიმე წელიწადში ერთმანეთ ძალიან ხმამაღლა ვეტყვით. ესერემოს ჩვენ გავიმარჯვეთ. მადლობა.